Așa că un clavu brun de bit cahet s-a dat, cu cât ați bulia zaralis datul a icta cahet itam pirda prieteni cei amici colega teia ala verdașului sa obrebs teia ravitare ba am doristuis cahetii. Mogesalme bitornike, dresdili dan, ikiiskan dazarele bukalak, telosa da burjanis municipalitetis soflepsi, taicu aktivurat aktgenti samushaobi, at mobilizebulebi arian, rogorc samasholo samsakhuris tanamshumlebi, aseve rezervistebi, am droistvis xteba saubunobzebis, katmenda grigaliskan moglejili kheebiskan, am dromde ar aris aktgenili elektroenergia, regionis saasobit abonents ar miecodeba electroenergia, specialiste de atxade benrom, grisbolom de mohteba, magali zabuise, electrogadam ce mihaze bisaht genada, mosahle oba utcot regim și mirev spens, aseve șeperhebe bitmiet odeba, mosahle oba sasmelit vali, dazia nebulis asment, lisata vena gebo bebiscamo, trestilit gaertia nebulis valmo maragibis compania, mosahle oba și sasmelit vali, specialuri mancane bi da ariga, șeknili probleme biscamo, șeperhebe bitmușa obsise, urisat hobe bida tone bida, uris deficit romar șeknili o region și amit მაღაზიებში პური თბილისიდან ჩამოიტანეს, რაც შეეხება დაზარალებულ მოსახლეობას, რომელთაც სახლები დაუზიანდათ, მათ წუხანდელი ღამე საკუთარი გადაწყვეტილებით, მიუხედავად ალტერნატიული ფართის შეთავაზებისა, მაინც გაატარეს საკუთარ ეზოებსა და სახლებში, აქ უკვე ჩამოსულები არიან დღესდღეობით თბილისიდან სხვადასხვა სამშენებლო კომპანიის წარმომადგენლები და მიმდინარეობს დაზიანებული სახურავების აღდგენითი სამუშაოები. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ დაზარალებული მოსახლეობის კომენტარები. Ai o idee de unde რომ სხვაგან ისეთი ბინაში სადაც არაფერი საშიშრება არ არის, მაგრამ როგორ დამეტოვებინა ამ ხელასახკარი მარტო ისე უპატრონოდ, ყველაფერი ღია, დაბლა, მაღლა, ეს ფანჯრები ჩამტროული, სულ უხანდელი ღამე მეგობართან გავათენე. Სტიქია, რაც ამ ქონდა ყველაფერი. ეს უძრავიც და მთელი მოსავალიც სულ დააზიანა. Იყვნენ მოსულები. Taurobis წარმომადგენლები შემპირდნენ და აი მოიყვანეს კიდეც ისინი. Და იმას მეხმარებიან რა ეხლა. Პილოს შეძლო შესაბამისად და შეძლების დაგვარად ყველაფერში დავეხმაროთ ხალხს. Ამ სახურავის დაშლაში რაც არის დაზიანებული და ხელახლა აღდგენაში რეაბილიტაციაში. Პირველ რიგში აქ ვართ ვაჩნაძიანში, ალბათ მერე შემდეგ სოფლებშიც გადავალთ. Am dromde, ჯერ კიდევ რეგიონში რჩებიან ministrebi დღესდღეობით თელავში გაიმართა საგანგებო მთავრობის ხდომა და პრემიერისგან უშუალო დავალებები მიიღეს ministrebma ვანო მერაბიშვილის განცხადებით დაზარალებულ მოსახლეობას ხელისუფლება უმოკლეს ვადაში გაუწევს დახმარებას თითოეული ოჯახი მიიღებს 10 ლიტრა დიზელის საწვავს და დაზარალებულ გლეხებს დაურიგდებათ პესტიციდები უკვე ჩამოიტანეს სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლება და მისი დარიგება დღეს მთლიანად დასრულდება ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ პრემიერის კომენტარი სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ჩამოიტანა შესაძამლი, ასე ვთქვათ, შესაძამლი აპარატები შემოიტანა შამთენი კატები, წუნებულებს მივეცი განკარგულება, რომ წუნებულებმა დაადასტურონ მოქალაქეების, ასე ვთქვათ, იდენტურობა, რათა არ მოხდეს განიავება ამ სახელმწიფო ქონების და ყველა მოქალაქეს ეხება საშუალება მიიღოს შამთენი კატი. Ჩვენ ოპერატორული შტაბი მუშაობას აგრძელებს. Ჩვენ გვინდა, რომ მსგავსი შტაბები ამუშავდეს ყველა რაიონში, იმისათვის, რომ აუცილებელი არ იყოს ყველა გადაწყვეტილება და სიარული აქ თელავში. Ეს არის იტალიური და ესპანური მაღალი ტექნოლოგიური პრეპარატები, რომელთა გამოყენება იძლევა სასურველ შედეგს. როგორც მოგესწრებათ, მოსავლის შენარჩუნებაზე აქ საუბარი არ არის. Tu ar da viciam, dar ce înseamnă? Spuneți ce înseamnă preparate de bas, dar ce va mi se întâmpla în cultură, în mod să sau altul, și de exemplu, pentru a-și trebui treaba, la socoane, dar va trebui să le luăm centrele să aducă ahmos. Vela, dar zara le bule, mi-i rips, s-a tanat o preparat, rom, și în acțiune, mă mor, le s-a trebuit vazim. Იქისგან მიყელებული ზარალის ოდენობა დღეს საღამოს გახდება ცნობილი მას შემდეგ, რაც სპეციალური კომისია დადებს შესაბამის დასკვნას, თუმცა ამ დროს უკვე დათვლილი მონაცემებით იქისგან მიყენებულმა ზარალმა 100 მილიონ ლარს გადააჭარბა. Მადლობა თია კახეთიდან, თია ალა ვერდაშვილი საუბრობდა.